თვითონ არ იტყობს, მაგრამ მე ვიცი, რომ ძალიან განიცდის. მომენტი არის, რომ როგავხედავ ხოლმე უყურებ დედის გული, ხომ ვიცით, რომ აიც გრძნობს მაგას. ის მომენტად არ შეგულოთ. ეს არის მედალი, რომელიც ტურნირზე აიღო გოგამ და მართლა ძალიან ბედნიერი ვარ ამ მსხრებაც, რომ ჩემი შვილი გახარებული არის და ამადრობა იმ ხალხის დახმარებითაც, მეწოდეს თქვენი დახმარებაც არის ჩემო მეგობრებო, რომ ჩემ შვილს ესე გაახალისეთ. მე მინდა დიდი მადლობა გითხრა ადამიანებს, მით თანამდებობა გამომცხადა. თქვენ ძალიან გამახარეთ და გამეთქვით გული. მე ძალიან მიხარია, რომ ასეთი ყურადღება არის ხალხიდან. ძალიან ბევრი შემომეხმაურა. მე მართლა ვამაყობ იმ ხალხით, ვინც დამეხმარა და ვინც ყურადღება მოგაქცია. მათ შორის არის ბატონი შოთა გოჩიაშვილი, მასწავლებელია ტაიკვანდოსი, რომელიც დაგვიკავშირდა და გოგა შეეცვალა იმის სფეროს ცხოვრება. დამყავს ბავში, ტაიკვანდოზე ვარჯიშობს და აიც უღრმესი მადლობა შოთა მასწავლებელს. გადავდივარ ცოტა ყოველდღე და ძალიან კარგად ვარჯიშობ. ახლა ჩემი სატკივარი ამბინის რემონტი. ვინა სახელმწიფომ დაგვიმტკიცა და მინდა გავაკეთო სარემონტო სამუშაოები.